თეთრი სახლი სირიაში რუსულ ძალებზე დარტყმის შესაძლებლობას არ გამორიცხავს. ამის შესახებ თეთრი სახლის პრესმდივანმა სარა სანდერსმა განაცხადა. მისი თქმით, აღმოსავლეთ ღუთაში ქიმიური თავდასხმის უკან, რომ რუსეთი და სირიის ხელისუფლება დგას ეჭვ გარეშეა. მუხთარზე პასუხისმგებლობა რუსეთს ეკისრება. ისინი პასუხს აგებენ გაეროს მიერ მიღებულ იმ 6 რეზოლუციებზეც, რომელსაც ვეტო დაადო და ამით ასაც დაუჭირა მხარი, განაცხადა სანდერსმა. მანამდე დონალდ ტრამპმა რუსეთი გააფრთხილა, რომ სირიის მიმართულებით რაკეტებს გაუშვებს.